ის კამერა თაბორის მთის ხევისკენ ეშვება და ყველა ვიდეო კადრი, რომელსაც თქვენ ეთერში ხედავთ, იმის დამსახურებაა, რომ დრონმა მეხსიერების ბარათზე მოძრაობის სრული ტრაექტორია ჩაიწერა. დახურული საფრენი ზონაა ეს ტერიტორია? რატომ არის დახურული საფრენი ზონა? ბიძინა ივანიშვილია ამ ტერიტორიაზე ახლა და ამიტომ არ შეიძლება გადაღება? თბილისი, ნადიკვარის ქუჩა ნომერი 2. Please wait a moment. The line is busy now. მართვის პუტი აჩვენებს, რომ აქ ფრენა აკრძალული არა. თუმცა, სავარაუდოდ, აერო გადაღების კამერის სიხშირეს პორტატული მოწყობილობით ახშობენ. მიზეზი გასაგებია. ვერავინ უნდა აღბეჭდოს ტერიტორია, სადაც ბოლო რამდენიმე დღეა ბიძინა ივანიშვილი იმყოფება. შუშის სასახლეშია ახლა ბიძინა ივანიშვილი? აბა სად არის? მაში რატომ არის უსაფრთხოების განსაკუთრებული ზომები მიღებული ამ ტერიტორიაზე? სასტუმროზე არ გეკითხებით, სასტუმროს გვერდზე შენობაზე გეკითხებით. გოლფის სტადიონთან რა არის? გოლფის მოედანთან რა შენობაა? არ ვიცი რა ზმეულები მოხდება. როგორც კი ვიდეო სათვალთვალო კამერის სისტემები დააფიქსირეს, რომ დაცვის სამსახურის თანამშრომლებს ვესაუბრებოდით, ობიექტის მცველთან ტელეფონზე რეკავენ და ამის შემდეგ მამაკაცი დუმილის რეჟიმში გადადის. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებული ინფორმაციით უკვე რამდენიმე დღე ბიძინა ივანიშვილი თბილისში გადმოვიდა და აქ, ნადიკვარის 2 ნომერში, პანორამა თბილისის სასტუმრო კომპლექსის ერთ-ერთ შუშის შენობაში დაიდო ბინა. ჩვენი წყაროს მოპოვებული ინფორმაცია ბიძინა ივანიშვილის უმცროსი ვაჟის, ცოტნე ივანიშვილის გასაჯაროვებული ფოტოებითაც დასტურდება. ფოტო გამწონებული ეზოთი და პანორამული ხედით თბილისზე სწორედ აქედანაა გადაღებული. მისთვის მიგაქვთ, არიცით? არა. ბიძინა ივანიშვილი ცხოვრობსო ამ სახლშიო? შიგნით ნამყოფი ხართ? არა, პირველად მოვიდი ახლა. საოჯახო ტექსტილის მწარმოებელმა კომპანია მიერმა ნადიკვარის 2 ნომერში ახლა შეკვეთა მოიტანა. თუმცა ობიექტზე, სადაც ჩვენი წყაროს მტკიცებით უკვე რამდენიმე დღეა ბიძინა ივანიშვილი დასახლდა, უსაფრთხოების ისეთი ზომებია მიღებული, რომ მიკროავტობუს ეზოში შესვლის უფლებასაც არ აძლევენ. ბიძინა ივანიშვილი გადმოვიდა უკვე საცხოვრებლად ამ ტერიტორიაზე? დაცვის სამსახურმა პირადი ჰიგიენის ნივთები ღობესთან ჩამოადვირთვინა. მანქანებს შიგნით რატო არ უშვებთ? მანქანა? აი ახლა მაგალითად არ არის საჭირო, რამდენი რაღაცა უშევიშები, რამდენი რაღაც უშევიდი, ხანდახან მანქანა მაგიტა. შიდა ტერიტორიაზე ყველა პირბადით გადაადგილდება. ეზოშიც კი თანამშრომლებს პირბადე უკეთიათ. კომპანიის წარმომადგენელი, რომელმაც ორთაჭალაში პროდუქცია მიიტანა, ცოტა დაბნეულია. რა შეკვეთა მოიტანეთ? პირსახოცი, 20 და 40. აჰა, 40 ცალი? 40 წალი და 20 წალი, ანუ პატარა და დიდი. აჰა. სასტუმროსთვის ეს საკმარისია, ცოტა არ არის? საოჯახო ტექსტილის გადაცემის დროს კურიერმა დაცვას მიღება ჩაბარების აქტი მიაწოდა, რაც ჩვენი კამერის ობიექტივში შემთხვევით მოხდა. ფურცელზე ჩანს, რომ ტექსტილი ფინ სერვის 21-მა დაუკვეთა. ეს ის ფირმა, რომელიც ბიძინა ივანიშვილის პირად საჭიროებებს ემსახურება. ეს ფირმა ფლობდა ივანიშვილის სოლოლოგის სასახლეს, ვიდრე მას ქართული უცნობის დამფუძნებელი საქველმოქმედო ფონდ ქართუს გადასცემდა. ამ ფირმისგან ქირაობდა ივანიშვილის სახლს პრემიერ-მინისტრობის დროს. ფინსერვის 21-ის დირექტორს ჩვენ ვკითხეთ, მიმდინარეობს თუ არა თაბორის მთაზე, ახლა დაშენებულ რეზიდენციაში, ბიძინა ივანიშვილის საცხოვრებლის მოწყობა. საყოფაცხოვრებო ნივთები მივიტანთ კონკრეტული ტერიტორიისთვის, რომელიც არის უძრავ ქონებაში განთავსებული, უძრავ ქონებაზე განთავსებული და შესაბამისად ვაკეთებთ იმას, რა საჭიროებებიც არის აუცილებელი კონკრეტული შენობისთვის. და რა საჭიროებებია? სახელი და კონტრების ხსენება? ბიძინა ივანიშვილისთვის იქნება თუ ნებისმიერ ფიზიკური პირის სამშობლობა აქვს მაგას გადაწყვეტა. თქვენ რატო ხართ დაინტერესებული? ბიძინა ივანიშვილისთვის მიიტანეთ თუ არა, ეს მაინტერესებს. თქვენ
თქვენ რატო გაინტერესებთ? თუ საინფორმაციის გადამოწმების მიზნით აკეთებთ ამას, რატო გაინტერესებთ? მაგას მოხდეთ. შუშის ექვსართულიანი შენობა ოფიციალური დოკუმენტების თანახმად პანორამა თბილისის შემადგენელი ნაწილია და ტურიზმის განვითარების ფონდი ფლობს და მართავს. კომპანია ფინსერვისი აქ არაფერ შუაშია. ეს გარემოება კიდევ ერთი მტკიცებულებაა, რომ აქ საცხოვრებლად ბიძინა ივანიშვილი გადმოვიდა. ფიზიკური პირის შესახებ ინფორმაცია ხე რატო უნდა მოხდეს? აჰა, ესე იგი ადასტურებთ, რომ ფიზიკური პირისთვის მოიტანეთ. ფიზიკური პირისთვის რომ მოიტანეთ, ანუ ადასტურებთ, ხო? და რატო უნდა მოხდეთ? მე თქვენ ფიზიკურ პირზე მეკითხებით, გასოთ, ეგ თქვენ რაზე და საუბრობთ, ეს არის კომპანია. ნადი კვარის ორში გადმოვიდა, სასტუმროში გადმოვიდა საცხოვრებლად? ბიძინა ცხოვრობს? სად? რამოდენიმე სახლში, სადაც უნდა იქ ცხოვრობს. როცა უნდა გადავა, როცა უნდა გადმოვა, როცა უნდა დავა, როცა უნდა წამოვიხარ, რას გაძივთ, რას დარბიხარ? თაბორი რიზორტსის მშენებარე კომპანიის ოფიციალური ვებგვერდის თანახმად ობიექტი 1 წელიწადში მთავრდება. იგივეს გვიდას ტურებენ დაცვის თანამშრომლები. შაბათის ეთერის აეროგადაღების კამერის ჩანაწერებში კი ჩანს, რომ კომპლექსის მშენებლობა დასრულებულია. კეთილმოწყობილია ეზო, ტერასაზე სხვადასხვა ჯიშის ხემცენარეებია დარგული. პირველი სართული ხელოვნური კლდითაა მოპირკეთებული. სავარაუდოდ ამ შენობაშია ის შიდა ბაღიც, სადაც თუთიყუშებთან ერთად ვიდეო ბიძინა ივანიშვილს უმცროსმა ვაჟმა ცოტნე ივანიშვილმა გადაუღო და ინსტაგრამზე განათავსა. ჩვენი ინფორმაციით ეს ტერიტორია ამ შუშის შენობის შუაგულშია. უფრო მეტი, ამ ამბავზე თბილისის საკრებულოს დეპუტატმა საბაბუაძე მიცის. საინტერესო აქ არის ის, რომ რამდენადაც ვიცი, ამ პროექტში შუაში დაგეგმილი არის, რომ რაღაცა ხელოვნურად გაკეთებული ტყე გაკეთდეს, რომელიც ალბათ ივანიშვილის მოთხოვნით იქნა პროექტში შეტანილი, იმიტომ რომ ხეები და ტყე მისთვის რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიური ამბავია, როგორც ჩანს. როდესაც საზოგადოების დიდი პროტესტის ფონზე ეკონომიკის სამინისტრომ პანორამა თბილისის მშენებლობის ნებართვა გასცა, მაშინ ითქვა, რომ აქ სასტუმრო კომპლექსი იქნებოდა, რომელიც ტურისტებს მოიზიდავდა. ახლა კი რჩება განცდა, რომ თაბორი რიზორტსი ბიძინა ივანიშვილის საცხოვრებელი იქნება. ძველ შუშის სასახლეზე უფრო მაღლა, უფრო უკეთესი ხედებით, უფრო მეტად მოწყვეტილი ქალაქს და უფრო ნაკლები ალბათობით, რომ ვინმე შესასრულ კართან აქციას მოაწყობს და შეგაწუხებს. ბიძინა ივანიშვილმა ამ პროექტში პირველ რიგში იჩქარა მისი ახალი საცხოვრებლის მშენებლობა. თქვენ ხედავთ, აი ამ პანორამა თბილისის ბლოკი არის მისი ახალი საცხოვრებელი სახლი, სადაც ის საცხოვრებლად გადავიდა და დიდი ალბათობით ის თუთიყუშების ჟღურტულის ვიდეოც სწორედ აი ამ ახალ შენობაში არის გადაღებული. კადრებში, რომელიც შაბათის ეთერმა გადაიღო, ჩანს, რომ თაბორის მთაზე ტერიტორია მომსახურე პერსონალით არის სავს. თუმცა აქ თანამშრომლებს კიდევ ეწებენ. ახლა სჭირდებათ მებაღეები, მთაზე გაშენებული მდელოს მოსავლელად. ოღონდ მებაღემ ინგლისური უნდა იცოდეს, რადგან მისი ზედამხედველი უცხოელი იქნება. ამჟამად ქვეყანაში თამაში ინტერნეტზე უნდა ხდება, მაგრამ შეება მოლაპარაკება ან მომზადება პანორამა თბილისის კომპლექსის შემავალი სამი შენობიდან ერთი, სადაც ივანიშვილი საცხოვრებლად გადადის და მის მეზობლად მდებარე ობიექტი პრაქტიკულად დასრულებულია. როგორც ჩანს, ფონდისთვის შუშის სასახლის გადაცემის შემდეგ ივანიშვილს თბილისში ახალი საცხოვრებელი სჭირდებოდა. მაგრამ გაჩერებულია სოლოლაკის ხეივნის თავზე მდებარე კიდევ ერთი ობიექტი. აქ ერთი მუშაც კი არ დადის. ყველა პროექტი, რომელსაც ივანიშვილი ახორციელებს, დაკავშირებული არის მის ან ფინანსურ ინტერესთან, ან პოლიტიკურ ინტერესთან და როგორც ჩანს, მისი პოლიტიკური ინტერესი ჯერჯერობით არ არსებობს აი ამ პანორამასთან მიმართებაში და ამიტომაც არ ჩქარობს ამ პროექტის ბოლომდე მიყვანას, ან სულაც დაკარგა ამ პროექტის განხორციელების ინტერესი. თანაინვესტირების ფონდში წერილი გავაგზავნეთ. აქ დაგვიდასტურეს, რომ ობიექტის მშენებლობა გაჩერებულია, რადგან პროექტს ცვლიან და ჯერ არ იციან, როდის განახდება და როდის დასრულდება პანორამა თბილისის კომპლექსის ეს ობიექტი.